და მე ვიგონებ თქვენი სული ვიწმინდა ყველა კახაბერს ყველა დიდგორას ყველას ვინც დღემდე გვსდიდა წუხში თქვენდა მიშენწე ვინ ნახა გულს გვიცის კრონეთ მზისებრ მასწავლებლებო მე თქვენ მიყვარხართ მასწავლებლებო გისმენთ იყო გმირობა ჩვენ რო გვითმენით ქონდა თუკუნ თან დავა დღსი ვერია თქვენი იმედით და თქვენი სიბრძნით კლავაც ვინ უნდა შესვოს რაც შენ შესწერი ასე საქვეყნოდ ერთხმად უპირველესი მასწავლებელი ცოტნე ბატონი შენ ხარ შენ ხარ შიოლა შენ ხარ თევდორე ჯვარო ვარ ძიავ გრემო ყოველ ჟამს დიდო თანამედროვე მოძვართ მოძვარო ჩემო არც რა უღელი არც რა გალია არც რა ღრუბელი მრუმე რაც მისწავლია მე მისწავლია თქვენი ცხოვრებით თურმე მეც უნდა გითხრათ ახლა მადლობა და თქვენ გადიდოთ რთოლვით სინათლესავით შუბზე გადნებათ ფიქრად ქცეული თქვენი